ნიდერლანდებში ყველაფერი თავიდან იწყება. კორონავირუსის შემთხვევების მკვეთრი ზრდისა და გადატვირთული საავადმყოფოების გამო მთავრობა ხელახლა აწესებს კოვიდშეზღუდვებს. მათ შორის კვლავ სავალდებულოა საზოგადოებრივ ტრანსპორტში პირბადის ტარება და სახლიდან მუშაობა კვირაში ერთხელ მაინც. ალბათ არავის გაუკვირდება, რომ ამ საღამოს კვლავ გამომკაცრებს შეზღუდვებს. სამწუხაროდ ახლა უფრო მეტ ადამიანს უნდა ვთხოვოთ დაიცვან რეგულაციები, რადგან ინფიცირების შემთხვევები იზრდება და ჰოსპიტლებში ადგილი აღარაა. ამ კვირის ბოლოდან ეგრეთ წოდებული ჯანმრთელობის საშვის წარდგენა კვლავ სავალდებულო გახდება მუზეუმებში, ზოოპარკებში, სპორტულ დარბაზებსა და საცურაო აუზებში შესასვლელად. კაფეებსა და რესტორნებში ეს რეგულაციები ისედაც მოქმედებდა. ვიწყებ იმაზე ფიქს, რომ სხვა გზა არ არის. გონია, რომ ჩვენ თავად გამოვიწვიეთ ეს ყველაფერი ჩვენი გაუთვალისწინებლობითა და უგულებელყოფით. ახლა ასეთი მძიმე შედეგი დავგვიდა. ჩვენ სულ მცირე იმ მაჩვენებელს უნდა დაუბრუნდეთ, რომელიც შეზღუდვების მოხსნისას ჰქონდა. პრემიერ-მინისტრის მოვალეობის შემსრულებელმა მარკ რუტემ ასევე მოუწოდა ადამიანებს ქვეყანაში სიმშვიდე შეენარჩუნებინათ. ახალმა რეგულაციებმა მოსახლეობის პოლარიზაცია გამოიწვია. ამავდროულად ბულგარეთში ჯანდაცვის სექტორის წარმომადგენლებმა მოსახლეობას მოსთხოვეს დროული ვაქცინაცია ჩაიტარონ. ბოლო მონაცემებით ბულგარეთში ვირუსისგან კიდევ 300 ადამიანი გარდაიცვალა. დაღუპულთა 90% არც ერთი დოზით არ იყო აცრილი. დაავადებათა პრევენციისა და კონტროლის ევროპული ცენტრის მონაცემებით ბულგარეთში ზრდასრულთა მხოლოდ 25% არის სრულად აცრილი.